Raton Dumps Gheorghe Gaharia, politicul Zarsuze, da, am ponze raps, ma satmeli, vidina Ivanișului Stuis, debate bis formaci. Soret amit interes de ba opoziția romosat, mi-a cinerum ex-premierii, gundidan, soret realurator tu, vitare bașit, avida, helisuplebis, oponenta națiile, ambopsrom, slebis, șemtec, drem de gauge baria, matuis, sam, cadet, potilebis, realuri, mizezi, gaharia, sakmea, nu bastan, da, ca și rebit, kishekit, hobi, uela, saks, romelica, ukapșir de ba, arait, sakmes, uela, zehșirat, ki opoziția. Tu situația și mi-a tovat gândit că a problema este că Harias și Mașiero ar va para cos. Harias a uitat, ar citi ministrii ar gata. Rogor Gaga Moștaro, premierii Ihoda, Gunci, ministrii Șariu, ar citi mistui Serd Gulia Damian. Rogor Ela Biznevă și Lismi Martiet Gulia Moșt. Nu am gândit să atacăm din Andulat, dar Isu ar va para cos, nu ce am spus tot asta ori, magram, tu ar va para cos, razeunde e debatus. Națiunea noastră, asta în care ghebo zumea era priaru, ce vara, milies cam un gândat, gavoris cam un gândat. Anu, mi-i se ticudim extreba, mă cred, am auzit să-ți dacte vodă, ori să-ți lisi. Marta Melia, Igo, mizezi. Cahariak e ham, o să-l hați hoas. Magram, am asta, că se vorbește ce de mașină. Să-i sahem ce poebrivi calipri schitru, pentru că zatcu na pasul în gaeces, mașoi sunt tare ziari, o civnisis, sahme, istu, vin gasab zaneba, istu, vin, ihem politicul pasul în gabobas, corupția, rumenii ar să vadă mașin, misi martul, misi dros mașoris, are fundamentul schitru, pentru că zatcu na batoma gahare, mona gases, zale natelim, capio, pasul în Merge tot cu da dat gama sunt ochi tot, ar mai interesa să unirea sa ketebda, sa sluși mai hoalas ga ketebs, trebuie să sa ketebs, se sare centru sa interesa, oțin nu sunt dacă și robi, tatcom, dar iski tot, ca harem de ila paracos, vinga sa abzane, barai, horogori, cum magra mi s-a rarihem tower, tower za ketheris, momul zic o centru de ciun colete. U perspectivă politică, și sunt stelobasi, apaseb Saheli Suplobe Gundi, Gheorghe Gaharias, inițiativa s-a dat sațha de bendrom ex-premierii Ana Bicit Stilob, Sahla Gargouli, autorități șeikna, sunt ca cartul oțne bași, dres sau grob de nimă stand dacă și rebitrom, Gaharias Arax, moraluri upleba, vizina Ivanișul, șesta vazos, debate bie simponze, rodesat, mative ganmar de bitman, sacutar gun, sara ertelu galada. Gaharias amusana aris ro imis gamo ro misi reputatsia da misi politikuri renome faktobrivat nulis stolze aris dasuli sheetsados ro vizina Ivanishvilis an kartuli otsnebis gamoqvevit ramenairat iseo politikur ase tvkat zedapirze tivtivi moaxtinos Gheorghe Gaharia daimala mashin da sheeshinda mashin rodesats ერთ-ერთი ყველაზე მძიმე შეტევა იყო საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტებზე. ამიტომ ამ ადამიანს არ აქვს მორალური უფლება, არც პოლიტიკური უფლება, რომ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით რაიმე საკითხზე მითუმეტეს მასთან საჯარო დებატებზე ისაუბროს. ამ ადამიანის მიერ გაანულილი გზა კიდევ ერთხელ ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ადამიანის უმადურობას და ადამიანის მხრიდან Galat turme sazvari arconia. Am pironne bam, ce tot autoritate, ta imistis, o sakutari sahe, sam șoblus, kvehnista, halhis, inavlik, mohmedi sahe, kargat, camoicina, da kargat, da ina habinem, teli sazgodovist. Sintrăm delegata sahadi, da nu ca sunt rod casa gebia, tu irtoblivat, rogor. Național Mudrova Standard, Rogor Stilob Dnenda, Tresat Rogor Stilob Ses, Pirone Badamis Partis, Armat Gimlepi, Avnos, Tauis Kotanas. Hoilam, Olaperic, Adesarevat, da, este Martla Caris, 1% ani partid, 1% ani politicos, în omis perspectivă, sam 1% s-o ira pritvergat.
თავად გიორგი გახარიას პარტიის წევრები დღეს მათი ლიდერის პოლიტიკური წარსულის საქმიანობასთან დაკავშირებით დისკუსიაში არ შედიან, ამბობენ რომ გიორგი გახარია ყველაფერზე მხოლოდ საჯარო დებატების ფორმატში საუბრებს. Madlobe este lela Javahishuliga. Gheorghe Gaharias Vurchat, debatează Didad Nugai Kacheba, partea sa cartulului lideris Gamuzovas, cartulul este numit Tamj Damarem, Cerilo Bitupasuha, Iraklik Obahidze, opele premier Smir Bizine, Evanishulis, debatează Gamuzovas, anecdot suco, debatează Absurd, Mimart, Absurdul, iar Adgan Gheorghe Gaharias Mimart, Kithobi Agardas, Cheda Sasmele. Iraklik Obahidze, Xenem Sramdeni, Mipact, Romelis, Gaharias, Inaga Sakmeta, Ministru, Bizda, Premier, Bizperio, Sukav, Sherdaba, Mačorisa, Kumbasia și Poliție, Șeslo, Mestia și Karnu Tarabuli Molenebi. Odsevinistam Eliasam mimartebit ganvitarebuli procesebi. Irakli Qobakhidzem Gakharias moghalate kidev ertkhel utsoda. Gakharian Bidzina Ivanishvili debatebshi gamoitsvia mkhuts situian anekdot saerto dar gamoekhmaurebodi 2%-iani Gakharian natsuri tavkhedobis etalonuri magaliti rom ariqos. Qolapers rom tavi davanebot Georgi Gakharias jer movaleebtan aks debatebi gasamarti romlebits krakhit dasrulebuli 2021 tslis archevnebis shemdeg mravlad darcha rogorc gadagdebuli kompaniebis ise qopili tanapartielebis sakhit. Georgi Gakharias ganzkhadebis absurdulobis mtavari mizezi is araa rom 2%-iani partiis kompromettirebuli da მოცარული თავმჯდომარე, ქვეყნის წინაშე განსაკუთრებული დამსახურების მქონე ადამიანს თავხედურად დებატებში იწვევს. Აბსურდულობის მთავარი მიზეზი ისაა, რომ საქმეში ჩახედულ კაცს, გიორგი გახარიასთან კითხვაც კი არ აქვს არცერთ თემაზე დასასმელი. ჩვენ არ გვაქვს მასთან არავითარი კითხვა იმის შესახებ, თუ რატომ შევარდა თვითნებურად ბასიანში და რატომ შექმნა სრულიად ხელოვნურად ახალგაზრდებისა და პოლიციის დაპირისპირების პირველი პრეცედენტი. რატომ გვატყუებდა, რომ ბასიანში შეჭრისას ნარკოტიკების მოხმარების დამადასტურებელი უამრავი ვიდეო მტკიცებულება ამოიღო. Და რატომ დაიმალა მეორე დღეს, როდესაც ჩვენი მოთხოვნით ეს მტკიცებულებები უნდა წარმოედგინა. Რატომ შეუქმნეს მას სრული კომფორტი აქციის ევრონაცმა და NGO-შნიკმა ორგანიზატორებმა, როდესაც მან თავისივე დარბეულ ახალგაზრდებს ბოდიში მოუხადა და რატომ არ დაუშინეს მას ბოთლები მაშინდელი პრემიერ-მინისტრისგან განსხვავებით. ჩვენ არ გვაქვს მასთან კითხვები იმის შესახებ, თუ რატომ გამოაძევებინა მესტიაში ტყის დასაცავად ასული პოლიციელები ადგილობრივებს, არც იმის შესახებ, თუ რატომ აქცია მძიმე შეურაცხყოფის ობიექტად პოლიციელები პანკის ხეობაში, რატომ ახდენდა სისტემატურად ძალოვანი სტრუქტურების დისკრედიტაციას, რაც სახელმწიფოს დასუსტების ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტია. ჩვენ არ გვაქვს მასთან კითხვები იმის შესახებ, თუ რატომ მოქმედებდა 20 ივნის ნინო ლომჯარიას კარნახით, რატომ დააყენა სპეცრაზმი პარლამენტის ჭიშკრის წინ და არა ჭიშკრის უკან და შესაბამისად რატომ აქცია ისინი აგრესორების პირდაპირ სამიზნედ, რატომ არ გამოიყენა წყლის ჭავლი და რატომ გასცა რეზინის ტყვეების გამოყენების ბრძანება. ჩვენ არ გვაქვს მასთან კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ ითხოვდა აგრესიულად პარლამენტარებისგან მელიასთვის იმუნიტეტის მოხსნას, რატომ პირდებოდა მათ მის დაკავებას და შემდეგ ურცხვად რატომ თქვა უარი დაკავებაზე, რატომ ითხოვდა სპეცოპერაციის ორი დღით გადავადებას, როდესაც დაგვიანება სპეცოპერაციას მხოლოდ გაართულებდა, რაც მოგვიანებით დადასტურდა კიდეც, რატომ ამტკიცებდა, რომ სპეცოპერაციას სისხლის ღრმა მოყვებოდა, როდესაც ვახტანგ გომელაურმა ეს ოპერაცია ერთ კვირაში ყოველგვარი სისხლისა და თმის ღერის ჩამოვარდნის გარეშე ჩაატარა. ჩვენ არ გვაქვს მასთან კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ შექმნა 4 მუნიციპალიტეტში კოალიცია ნაცმოძრაობასთან და რატომ ჩაყვა ნაციონალებს პოლიტიკურ სამარეში, როდესაც პრემიერ-მინისტრობის დროს საზოგადოებას მათ დამთავრებას პირდებოდა. არც ერთი ეს ფაქტი არავითარ კითხვა პასუხს არ საჭიროებს. ის რომ გიორგი გახარია მოღალატეა, არა თეორემა, არამედ აქსიომური ჭეშმარიტებაა. მადლობა ღმერთს, დღეს საქართველო ბევრად უფრო დამოუკიდებელი და სუვერენულია, რაც იმის საშუალებას გვაძლევს, რომ ასეთი ადამიანები მინისტრისა და პრემიერ-მინისტრის თანამდებობებს აღარ იკავებენ. შესაბამისად, გიორგი გახარიას ვურჩევთ. Debatebze Didad Nugaikacheba da etiktokos Buchukurs da Liluashvilis, romlebits parlamentarobanas tamashis ukanasknel tveebs itulian. Cartulul este numit critica subasuhes Gheorghe Gaharias Gundis Caurama, sa parlamento politicului Gupi Sakartul, Stuist Caurus, Sana Buchukuris Kmit, Rodeset Politico Sims Gavs Bral de Bepsaj Gareb, sunt de condes Gambe de Obama, Eurem Haris Ghia de Bepsaj și Dauchtes. Opinii premier ministri Gamus Oves, comicul Suzo de Bepsaj Parlament este Tamci Tomare. Și alu Papoșul Mabizinei Venișului Smisa Martit, opoziții Gans Hadebebi, Isteria Ciapasa. Ეს როგორი ფოლოვერი მყოლია მე პირადად TikTok-ზე, ასევე ვურჩევი ირაკლი კობახიძეს, რომ გააგრძელოს ჩემი TikTok ვიდეოების ყურება. ეს საკითხები, რომელიც ამ შემთხვევაში კობახიძემ დასვა, 1000-ჯერ დასმული კითხვები, 1000-ჯერ გაცემული პასუხი, მაგრამ ესეც დასტურია, რომ აი ეს არის ეს დებატების ფორმატი იქნება, უბრალოდ მსჯელობა იქნება თუ ორ მხრივი და არა სამ მხრივი ინტერვიუ იქნება, მათ შორის თქვენთვისაც საინტერესო უნდა იყოს, ხო ასე ანუ მედიის წარმომადგენლებისთვის. ამიტომ კიდევ ერთხელ
ახალ ვიმეორებ, როდესაც გამოდიხარ და რაღაცა ბრალდებებს ისვრი, უნდა გქონდეს იმის პასუხისგებლობა და გამბედაობა, რომ მეორე მხარეს ღიად ესაუბრო და დაუჭდე. Ეს არის ისტერია, ეს არის შემთხვევა, როდესაც ქურც ქუდი ეწვის და რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნებით ბევრი ჩავარდა სწორედ ასეთ ისტერიაში და ეს არის მათი ისტერიული ასე ვთქვათ გამოხტომების შედეგი. ამიტომ მე გარდა იმისა, ხა კომიკური არის საერთოდ ეს მდგომარეობა, რაში ჩაიგდო საკუთარი თავი გიორგი გახარიან, ხო სხვა კომენტარს უნდა. რენეგატის გზა, რთული გზა არის ეს, ის გზა, როდესაც შუბლის ძარღვი წყდება და ამ დროს უკვე ბევრი რამის კადრება შეიძლება და მე მგონი ვინმე თუ დააკვირდება გიორგი გახარიას და აღწერს მის სახეცვლილებას, ფიქრო კარგი აღწერა გამოვა, რას ნიშნავს შუბლის ძარღვის გაწყვეტა და რენეგატის გზაზე შედგომა და ესეა საბოლოო ჯამში ასეთი პერსონაჟები ამთავრებენ იმით, რომ ხდებიან კომიკური პერსონაჟები. გიორგი გახარიას გარდა მართველი გუნდი მამუკა ხაზარაძე საკრიტიკებს ლელოს ლიდერმა ერთ-ერთ სატელევიზიო ინტერვიუში თქვა, რომ არჩევნების ანუ 299 დღის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი მოსკოვში იქნება. ქართულ ოცნებაში ხაზარაძეს წარსული და რუსეთთან კავშირების შეახსენეს, თქოს, რომ ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში დაბრუნების შემდეგ ოპოზიციას მარცხის შიში აქვს და ქართულ ოცნების საპატიო თავმჯდომარის წინააღმდეგ ახალი კამპანია დაიწყეს. Ძალიან პოზიტიურად თავარ განწყობილი და 299 დღის მერე თქვენ ნახავთ ბიძინა ივანიშვილი სად იქნება. Მეთქვი ყრილობაზე იქნება მოსკოვში. პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ მის გარეშე კორუფცია ამ ქვეყანაში არ კეთდება. მის გარეშე არც ნეპოტიზმი კეთდება და არც ის საქმეები, რომელიც ამოტივტივდება, როგორც კი ხელისუფლება შეიცვალა, როგორც კი დამოუკიდებელი მანდატის, ასე ვთქვათ, ნდობით აღჭურვილი პროკურორი გვეყოლება. ფსიქოლოგიაში არსებობს ასეთი ტერმინი პროექცია, როდესაც ადამიანი საკუთარ რაღაც პრობლემებს, ასე ვთქვათ, თუ რაღაც საკუთარ თვისებებს პროექციას ცდილობს სხვაზე. და ეს ნიშანდობილია განსაკუთრებით მამუკა ხაზარაძის შემთხვევაში, რომელიც ასე ხშირად ახსენებს რუსეთს და მოსკოვს. კომკავშირის ყოფილი მდივანი, რომელიცაც მოსკოვი იყო ცენტრი, საერთოდ რო საუბრობს მოსკოვთან დაკავშირებული სასაცილო, ესე პროექცია, როდესაც ერთხელ იქნება კომკავშირის მდივანი და მოსკოვი იქნება შენი ცენტრი, ხედავთ ახლა რო სხვა ქვეყნებში, სხვა დედაქალაქებში ეძებს ცენტრს. ის არის არა ქართული საზოგადოების ინტერესებით მოქმედი პოლიტიკოსი, არამედ პოლიტიკოსი, რომელიც იყურება ქვეყნის გარეთ, რას ეტყვიან, რას დაავალებს ცენტრი და როგორ უნდა იმოქმედოს. ამიტომ სასაცილოა საერთოდ, როდესაც ლელო და მამუკა ხაზარაძე საუბრობენ მოსკოვზე, რუსეთზე, ასე შემდეგ, თავადაც ხო პირველი მილიონი რუსეთში ვიშოვეო, არ ვიცი, ასეთი ადამიანისგან მოსკოვზე და რუსეთზე საუბარი სამსასწილოა. Unda gadavdes to ara religiuri nyutebis shevratsqopa sisxlis samartlis sferoshi. Kartul etsnobis initsiativa iso politikuri diskussiis sagania ideas opozitsiis umravlesobis mkhardaqera araqs. Khelisuflobis oponentebs svadasva argumenti aqt, matchoris ais is rom kholod erti faktidan gamomdinare ar aris saqiro mkatsri zomebis migeba. Kartul etsnobis shefasobit ki mzgavs faktebs kveqanashi mnishnolovani protsesebis gamotsova sheuzlia da autsilebelia arsebobdes kanoni, romosats preventsivli khasiati ekneba. Tsnobistvis religiuri nyutebis shevratsqopis სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის შემოღება იგეგმება იდეის საფუძველი სამებაში მომხდარი ვანდალური ფაქტი გახდა. სალმე ვერთაშვილი მუშაობს თემაზე და მისგან მოვისმენთ მხარეთა პოზიციებს. ხელისუფლების ოპონენტების უდიდეს ნაწილს გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს, რომ ისინი არაპირებენ მხარი დაუჭირონ იმ ინიციატივას, რომელიც აქვს სახელისუფლებო გუნდს. ასეთია მაგალითად გირჩი, თუმცა არიან ისეთები, რომლებიც ელოდებიან ჯერ პროექტის წარმოდგენას, წაიკითხავენ კანონპროექტს და გადაწყვეტილებას სწორედ ამის შემდეგ მიიღებენ, მათ შორისაა გიორგი გახარიას პარტია საქართველოსთვის. რაღაცნაირი სიურპრიზი იყო ის, რომ გირჩის ოფისის წმინდა სივრცედ გამოცხადებას აპირებს თურმე საქართველოს ხელისუფლება. ცოტა უხერხულიც კი არის ასეთ წინადადებას ხარი არ დაუჭირო, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენს პრივილეგიასთან ერთად ვიღაც უფლებები ზღუდება და ამიტომ უარს ვაცხადებთ ამ პრივილეგიას და მხარს არ დაუჭერთ ამ კანონს. ეს კანონი არის რელიგიური ფარისევლობის ნიშანი და ერთადერთი შემთხვევა საპასუხოდ არის მიღებული. სხვა შემთხვევაში ჩვენ ნაკლებად ველოდებით, რომ ასეთი შემთხვევა მოხდება. წმენა და რელიგიური გრძნობა არის ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური და ინტიმური საკითხი ადამიანისთვის. ამიტომ აი ამ გრძნობებით სპეკულაცია, манипуляция, პროვოკაციებისთვის გამოყენება, ადამიანების გაღიზიანება, ერთმანეთთან სპეციალურად დაჯახება და ასე შემდეგ, აი ამ პოლიტიკური მიზნებისთვის ყველაზე მორწმუნე ადამიანისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სენსიტიური ინტიმური საკითხის გამოყენება უბრალოდ არის ამორალური.
Sahel Suflaba Gunchit Raske, David Halgan Martas, Mizaze Bidis Gamut, Trist Estrikshi, Agnishnulit Flaba Bizgan Horceleba, Tadgam, Ahlaisinian Bobendrom, Kait Snobian, Europol Practica, Zikneba Sajaro Ganhilobit, Savara Udoduque, Sagaza Polo Sesia Zekneba Canon Projectit Armut Geneli, Gardamis Adres, Sahel Suflaba Gundis Mhrida Narinishna Isitrom, Is Processebi Romelit, Bolo Periodis Ganmalo, Pashimartman de Blurie, Clasist, Naam de Gundinare, Obsaris, Mizan Mimartul. Campania. Ჩვენ ნახეთ აბსოლუტურად ყველა კონფესიისთვის შეურაცხყოფელი ქცევა. Ძალიან მძიმე პროვოკაციურ ნიშნებს შეიცავდა ეს ნაბიჯი რელიგიური ნიშნით შუღლის გაღვივების რისკებს. Ჩვენი ამოცანაა რომ არავის არ მივცეთ არც ერთი ეკლესიის წარმომადგენლის არც ერთი რელიგიური შენობის და ნივთის შეურაცხყოფის უფლება და მოვახდინოთ პრევენცია რომ არავითარი სივრცე არ არსებობდეს რელიგიური ნიშნის შუღლის გაღვივების. Სწორედ ამიტომ ახლოს პერიოდში დავაინიცირებთ ამ ცვლილებებს, რითიც გამკაცრდება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა ისე, როგორც ეს არის ევროკავშირის წევრ არაერთ ქვეყანაში. Მე არ მიმაჩნია, რომ აი ამ ადამიანის ფიგურის გამოხატულების ნებისმიერი სახით წარმოდგენის წარმოსადგენად არის ადგილი ეკლესია არის მისი ფიგურის წარმოსადგენი ადგილი. Მაგრამ ეკლესიაში შევარდნა და ხატის შეურაცხყოფა არის რასაკვირველი ეკლესიაზე თავდასხმა. Რადიკალური ოპოზიციის მხრიდან არის წამოსული რასაკვირველი ამ თემის გამოყენება პოლიტიკური სპეკულაციისთვის. Როდესაც ნებისმიერ ადამიანს ან ადამიანთა ჯგუფს შეუძლია რელიგიური სიწმინდეების ნებისმიერის კონფესიის შეურაცხყოფა და ამაზე არაგებს სერიოზულ პასუხს, რასაკვირველია შეიძლება იქნეს გამოყენებული როგორც სერიოზული იარაღი ქვეყნის დესტაბილიზაციისათვის. Ცვლილებათა პაკეტს ქართული ოცნება სავარაუდოდ საგაზაფხულო სესიაზე დაინიცირებს. Madlobă, ești o salume urtașule. Sa patriarcho, mie salume bacanoșe, da, mi-am dat sulele web, sa televizie, comentarii, Andrei, Jahmai, Zemga, că te-ai sami visagat, drut, azar și muhtar, vandal, urpax, kide, urtașule, mui, maura. Man, smindam, matrona, schadze, saga, baușes, mazda, amuleni, spardam, cer discusias, eclesis, devenis, tanas, ori, uzoda. Trebuie să sa patriarcho, mori, gigant, schadze, bagaurcela, vei mici, devit, holgar, zal, dobas, da, muuca, de ptumbrels, argast, ne protestesim și dobiem, formev, skit, hulot, camu, cu nebul, tekșe. Morg, mi martoșit, ariarom, tertmet, ianor, sa patriarcho, smirga, ca te obligan. Ხდება გარკვეულ პირებს რატომღაც სურთ მხოლოდ საზოგადოებასთან ურთიერთობის ამსახურს მიაწერონ და თავიანთი უარყოფითი შეფასებები და შეურაცხყოფელი დამოკიდებულება კონკრეტული ადამიანის მიმართ გამოხატონ, რაც არის ხალხისთვის მიწოდებული მორიგი არასწორი ინფორმაცია და ეკლესიასთან დაპირისპირებული ძალების წახალისება. Ადრეც განგვიმარტავს და ახლაც გეტყვით, რომ საქართველოს საპატრიარქოს განცხადებები არის ოფიციალური და ყოველთვის, რა თქმა უნდა, კათოლიკოს პატრიარქთანაც შეთანხმებული. ვკითხულობთ განცხადებაში. Ჩვენ ნახეთ შობის დღეებში რა სკანდალის შექმნის ცდელობა იყო და პრინციპში შექმნეს კიდევაც ის რაც დღეს ხდება საქართველოში ეკლესიასთან მიმართებაში ეს არის თანასწორი ეკლესიის დევნისა ეს არის სახე და გამოხატულება რაც ამ ერთმა ქალბატონმა გააკეთა ეს არის კრეფსითი სახე იმ ხალხისა ვინც მას თანაუგრძნობს და ხარს უჭერს წინ შესაძლებელია ჩვენ გველოდეს პირდაპირ ეკლესიებში შევარდნა, დარბევა ის რაც 100 წლის წინ და ცოტა უფრო ადრე ბოლშევიკური რევოლუციის შემდგომ ხდებოდა. Ძალიან სამწუხაროა რომ აი ამ სკანდალის აგორებაში მონაწილეობას იღებდნენ ფარულად თუ ხილულად ჯერ კიდევ მოქმედი საქართველოს ეკლესიის სასულიერო პირები და იმედი მაქვს დროთა განმავლობაში ყველა მათგანის სათანადო მხილება მოხდება. მივესალმებით ინიციატივას, რომ დარეგულირდეს კანონმდებლობა, რომ რელიგიური ნიშნის შეურაცხყოფა, რელიგიური გრძნობების შეურაცხყოფა იყოს კანონით ჩარჩოში მოქცეული. ვანდალიზმს, რაც ეკლესიაში მოხდა, არ გამოეხმაურა არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია და არ ახსენა ეს მოვლენა როგორც ვანდალიზმი. Არც ერთმა საელჩომ. Მე დარწმუნებული ვარ სხვა კონფესიასთან დაკავშირებით რომ მომხდარიყო ეს აუცილებლად იქნებოდა დიდი აჟიოტაჟი ატეხილი. Ეს ძალიან ცუდი ნიშანი არის
ძალიან ცუდი ნიშანი არის ჩვენი სამომავლო ურთიერთობებისათვის. მითი უფრო არის სტალინთან შეხვედრა წმინდა მატრონასი, ვიდრე დადასტურებული ფაქტი. განცხადებები, რომელიც ვრცელდება საპატრიარქოს ოფიციალურ გვერდზე, ეს არის ყოველთვის პატრიარქთან უშუალოდ შეთანხმებული. მოსახლეობის იმ ნაწილში, რომელსაც სამართლიანი პროტესტი ჰქონდა აი ამ ვანდალიზმის მიმართ, გაჩნდა ნაკრულევანების გრძნობა, რომ განცხადებაში დღეს უნდა ყოფილიყო მოთხოვნა კონკრეტული რომელიმე პირის დასჯისა, რაც სრულიად გამორიცხულია, რადგანაც პატრიარქის სახელით ასეთი განცხადება ვერ გაკეთდებოდა. ეროვნული ბიბლიოთეკა პოლიტიკასთან არაფერ შუაში აცხადებს პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ საკადრო გადაწყვეტილებები ბიბლიოთეკის სამომავლო განვითარების მიზნებისთვის მიიღება. ამ განცხადებით სპიკერი გიორგი კეკელიძის გათავისუფლების საკითხს გამოეხმაურა ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის თანამდებობაზე გიორგი კეკელიძეს კონსტანტინე გამსახურდია შეცვლის. ის საქმე, რომელიც ეროვნულ ბიბლიოთეკაში წლების განმავლობაში კეთდებოდა, არის მნიშვნელოვანი საქმე. ამის უკან დგას დიდი კოლექტივი ეროვნული ბიბლიოთეკის, რომელმაც სწორედ იმ სახით მოგვიტანა ჩვენამდე ეროვნული ბიბლიოთეკა, როგორც ის არის და ასევე იმ მომავლის ხედვით, რომელიც მას აქვს. მე რა თქმა უნდა მადლობელი ვარ ბატონ გიორგის იმ ყველა იმ კარგი საქმისთვის, რომელიც მან მის კოლექტივთან ერთად გააკეთა. რაც შეეხება გადაწყვეტილებას, ეს არის საკადრო გადაწყვეტილება, რომელიც მნიშვნელოვანი არის ეროვნული ბიბლიოთეკის შემდგომი განვითარებისთვის. დამატებით კომენტარს და განმარტებას ამ საკითხთან დაკავშირებით არ ვაპირებ, ვინაიდან საქმე ეხება საკადრო გადაწყვეტილებას, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარის მისაღებად. მსოფლიო ანგარიში 2024 Human Rights Watch-ი წლიურ დოკუმენტს აქვეყნებს ორგანიზაციის შეფასებით საქართველოში 2023 წელს ადამიანის უფლებების მდგომარეობა არათანაბარი იყო. პოლიტიკაში ყველაზე მწვავე საკითხად კი დასახელებულია 12 პრიორიტეტული პირობის შესრულება, რომლებიც ევროკავშირმა ქვეყანას კანდიდატის სტატუსის მისაღება დაუსახა. დოკუმენტში ასევე წერია, რომ ხელისუფლება შეეცადა მიეღო კანონი უცხოეთის აგენტების შესახებ. უფლებადამცველები მიუთითებენ, რომ პოლიცია წყლის ჭავსა და ცრემლს ადენ გაზს იყენებდა კანონის გასაპროტესტებლად შეკრებულთა მიმართ. ანგარიშის ავტორები საუბრობენ თბილისი პრაიდის ფესტივალის ჩაშლაზეც, რომლის ჩატარების ადგილი მემარჯვენე რადიკალებმა დაარბიეს. ადამიანის უფლებების ეროვნულ სტრატეგიაში არ შევიდა ლგბტ უფლებები, წერია ანგარიში. რა თქმა უნდა, ეს ანგარიში ნიკაც ნათქვამია, დაყრდნობილი არის NGO-ების შეფასებებს, აღქმებს და ხედვებს. ეს გასაგებია, არის მათი პოლიტიკური ბრძოლის ნაწილი. რაც შეეხება, შევხედოთ მარტის აქციებს და პოლიციის მოქმედებას. ყველა ამ საკითხზე სტრაზბურგმა თქვა, რომ პოლიცია იყო მართალი და ტყუანი იყო NGO სექტორი, ტყუანი იყო ყოფილი ომბუდსმენი და ტყუანი იყვნენ ყოფილი დიპლომატები. ასე რომ საქართველოს პოლიცია, რომ საერთაშორისო სტანდარტების სრულ უმაღლეს სტანდარტების შესაბამისად მოქმედებს, ეს დადასტურებული არის სტრასბურგის გადაწყვეტილებებით. რაც შეეხება კანონს, მე მგონი ეხა ყველა დარწმუნდა, რომ ეს კანონი საჭირო იყო. დღეს არის ფარული დაფინანსება პოლიტიკის უცხოური წყაროებიდან. პირდაპირ ევროპის დემოკრატიის ფონდი პირდაპირ აფინანსებს პოლიტიკურ პარტიებს ჩუმად, ისე რომ არასაჯაროებს ამას არც საქართველოს მოქალაქეებისთვის და არც ევროკავშირის მოქალაქეებისთვის. პირდაპირ აფინანსებს ექსტრემის, ჩვენ ვიცით, ევროპის დემოკრატიის ფონდმა გაირკვა შემთხვევით, გავარკვიეთ თუ გახსოვთ, როდესაც აღმოჩნდა, რომ თურმე მოძალადეების ჯარიმებს იხდიან. შვედეთის მთავრობამ გადაწყვიტა საქართველოსთვის 5 მილიონი შვედური კრონა გამოყოს, როგორც ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ნაწილი, ინფორმაცია შვედეთის მთავრობის ვებგვერდზე გამოქვეყნდა. როგორც დოკუმენტში აღნიშნული, თანხა გამოყოფილია პროექტებისთვის ისეთ სფეროებში, როგორებიცაა კრიზისის მართვა, კიბერუსაფრთხოება და ინფორმაციის გაზიარება. ამასთან შვედეთის მთავრობამ თანხები გამოყო უკრაინის და მოლდოვისთვისაც. პაკეტის ფარგლებში უკრაინას 50 მილიონი შვედური კრონა გადაეცემა, ხოლო მოლდოვას 5 მილიონი. ჰუსიტები ადასტურებენ, რომ იემენში მათი ობიექტების წინააღმდეგ ავია იერიშები განხორციელდა. ამერიკულ სიონისტ ბრიტანული აგრესია იემენის წინააღმდეგ ახორციელებს თავდასხმებს დედაქალაქ სანაზე, ჰუდაიდაზე, საადსა და დამარზე, წერს ჰუსიტების ოფიციალური პირი სოციალურ ქსელში. თავდასხმებს ჰუსიტების საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეც გამოეხმაურა და განაცხადა, რომ შეერთებული შტატები და გაერთიანებული სამეფო ამ აგრესიისთვის მძიმე ფას გადაიხდიან. შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა და გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა რიში სუნაკმა დაადასტურეს
რომ იემენში ჰუსიტების ობიექტების წინააღმდეგ ავიაიერიშები განხორციელდა და ეს იყო პასუხი ჰუსიტების მიერ წითელ ზღვაში სავაჭრო გემებზე განხორციელებულ თავდასხმებზე. შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრის ლოიდ ოსტინის განმარტებით, ერთობლივი დაარტყმების მიზანი იყო მოეშალათ ჰუსიტების შესაძლებლობები, რათა მათ ვეღარ შეძლონ საფრთხეს შეექმნან მეზღვაურებს და გლობალურ ვაჭრობას. Iemenis შეიარაღებული ძალები განაგრძობენ ისრაელის გემებზე თავდასხმას წითელ ზღვასა და არაბეთის ზღვაში, მანამ სანამ ისრაელი არ შეწყვეტს აგრესიას ღაზის სექტორში. Ჩვენ კიდევ ერთხელ ვაფრთხილებთ ისრაელს და ყველა მის მოკავშირეს, რომ სამიზნე მათზე გვაქვს გასწორებული. ამერიკის ერთგულება ისრაელის მიმართ ურყევია. Არც ერთმა ინდივიდმა, ჯგუფმა ან სახელმწიფომ არ უნდა გამოსცადოს ჩვენი გადაწყვეტილების სიმტკიცე. Ამის გათვალისწინებით ჩვენ ხელმძღვანელობთ ოპერაციებს წითელ ზღვაში. Sadat vizat თავისუფალი ნაოსნობისა და ვაჭრობის ფუნდამენტურ პრინციპებს. Iranma unde შეწყვიტოს ჰუსიტების მხარდაჭერა და მათი თავდასხმების წახალისება წითელ ზღვაში. Წითელ ზღვაში მიმდინარე პროცესებს დაემთხვა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის კიევში ვიზიტი. ცნობილი გახდა, რომ რიში სუნაკმა უკრაინის მხარდასაჭერად 2.5 მილიარდი ფუნტი სტერლინგი გამოყო. როგორც სუნაკი აცხადებს, ორი წელია უკრაინა დიდი გამბედაობით ებრძვის რუსულ აგრესიას. ამ ხნის განმავლობაში უკრაინელები მყარად განან თავისუფლების და დემოკრატიული პრინციპების მხარეს. მე აქ იმისთვისაა, რომ დავადასტურო, ბრიტანეთი მტკიცედ იდგება უკრაინის გვერდით მათ ყველაზე რთულ და ბნელ მომენტში, აცხადებს დიდი ბრიტანეთის პრემიერი. დასავლელ მეგობრებს მხარდაჭერის გაძლიერებისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდეს Volodymyr Zelensky. Ucrainii somis exas otchmut dar vadrea gasul eu zdat xisatis carmelo bășe samut zda otchcer gan xorcel de savzolo macmede bebim dar ma samcer sahiro da tax macer sahmele teșet am amit ane ucrainii chiar bispozit sebse de schod schod a sahle bazares im schorbele ganat gurda de dazien de sa schorbele corpus abi profesiuni liceu mi de schod samu calaco infrastructura Chernigovis somis Kharkovis Luganskis Donetskis Zaporojies Dnepropetrovskis Kherssonis da Mykolaivis Olkhovis asot zda zemeti da sahle ba saartilerio shetevis obiecti iqo paralel rad Ucrainelii სამხედროები ბახმუტის მისადგომებთან გააქტიურდნენ. Ucrainelebis tkvit qinvasa da unaleko amitchi rusebis pozitsiebi. Dronebistvis uketesa da akhsakmelia mzime teknika ki martivat gadaadgildeba ris gamoz am etapze umartivdebat ukrainel jariskatsebs okupantebis tsinaagmdeg brzola. Statebis morigi sanktsiebi amjerat shezgudobi ekheba im rusul organizatsiebs romlebi chartuli iqnen rusetistvis chrdilo koreuli balistikuri iaraghis gadatsamis da gamoqenebis protsesshi rogorc statebis sakhmtsipo mdivanma ganatskhada balistikuri raketebis rusetistvis gadatsama rusuli agresiis mkhardacheras udris da dzirs utkhris dasavlur demokratizms. Შედეგები გრძელდება ღაზის სექტორში. რაფაში მდებარე სახლზე ისრაელის თავდასხმის შედეგად 9 პალესტინელი დაიღუპა. Არსებული ინფორმაციით, მათ შორის არიან მცირეწლოვანი ბავშვები. Პალესტინის ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით, ომის დაწყების შემდეგ პალესტინელი ბავშვების 1% დაიღუპა. ვითარებას კიდევ უფრო ამძაფრებს ისრაელის სავარაუდო მეორე ფრონტი ლიბანის საზღვართან და ესკალაცია წითელ ზღვაში. Israeli Hagis a samartloșit resuba suhebs, mistina a fost agane bulbralde, pe psakmei, pe samhret Afrika, sarcel s-a dat sau bere gazi sector și palestine la bisavara udo genocide. Samhret Afrika, mgușin mo samartloșit, hova da, ca sunt kada udo belizome, bide daval în Israel, da, ca un obișnuit scot o șeteva. Samhret Afrika, ca da, psrom Israeli sahara, da, sahmele to șeteva, mizne di sahaus gazi sector și mosahlo bis ganat gurabas. Israeli genocide, da, ca și rebulbralde, pe psuar, obstat, ca da, psrom samhret Afrika, surleps Hamas is poziții, gam humovane blis ros, romis mizne. Israelis განადგურება ისრაელის ხელისუფლება ირწმუნება, რომ მათი არმიის სამიზნეს წარმოადგენს ჰამასის ბოევიკები და არა პალესტინელი მშვიდობიანი მოსახლეობა. Polonetshi 10000-ობით მოქალაქე ქუჩაში გავიდა დემონსტრანტებმა საზოგადოებრივ მედიაში ახალი რეფორმები და ორი პოლიტიკოსის დაპატიმრება გააპროტესტეს. აქციის მონაწილეებმა მოისმინეს პარტია კანონისა და სამართლიანობის დეპუტატების გამოსვლები, შემდეგ ისინი მსვლელობით სახელმწიფო ტელევიზიის ოფისისკენ გაემართნენ. შეგახსენებთ, ახალმა მთავრობამ სახელმწიფო მედიის ხელმძღვანელობა შეცვალა. მათი თქმით, ეს ბალანსის აღდგენის მცდელობაა, რადგან ისინი წინა ხელისუფლების პროპაგანდას ეწეოდნენ. ამასთან პოლიციამ უფლება მოსვლების ბოროტად გამოყენებისთვის ორი პოლიტიკოსი პრეზიდენტის სასახლეში აიღო. Საფრანგეთის ახალმა პრემიერმა მინისტრთა კაბინეტი წარადგინა ფრანგული მედიის ინფორმაციით ცვლილებების შეხო რამდენიმე თანამდებობის პირს. Საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტი დატოვა კატრინ კოლონამ და პორტფელი ყოფილმა ევროპარლამენტარმა სტეფან სეჟორნემ ჩაიბარა. სეჟორნე საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის პარტიის ხელმძღვანელი და ევროპის პარლამენტის ლიბერალური პროევროპული დეპუტატების ჯგუფის განახლეთ ევროპის ლიდერია. საფრანგეთის ახალ კაბინეტში კულტურის მინისტრის თანამდებობა დაიკავა რაშიდა დათიმ, რომელიც ყოფილი პრეზიდენტის ნიკოლას სარკოზის მთავრობის იუსტიციის მინისტრია.
ministre iqo. Საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი სტეფან სეჟორნე საფრანგეთის ევროპულ და საგარეო საქმეთა მინისტრად დანიშნოს ულოცავს. Ამის შესახებ ილია დარჩაშვილი ტვიტერის გვერდზე წერს: ახლა როდესაც საქართველო ერთი ნაბიჯით უფრო ახლოს არის ევროპულ ოჯახთან, მოწოდებული ვარ გავაგრძელო აქტიური თანამშრომლობა თქვენს ქვეყანასთან, დარწმუნებული ვარ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით, ასევე გავაძლიერებთ კავშირებს საქართველოსა და საფრანგეთს შორის, წერს ილია დარჩაშვილი სოციალურ ქსელში. Წყლის ტარიფის გაძურება პურის ფასის ზრდას არ გამოიწვევს, ამის შესახებ პურის მრეწველთა კავშირის თავმჯდომარემ განაცხადა. Მისი თქმით, წყლის ტარიფის გაზრდასთან ერთად დაიკლო ელექტროენერგიის ტარიფმა და ამა ხარჯი დააბალასა. Მალხაზ დოლიძის განცხადებით, ქვეყანაში 60-თვიანი ხორბლის მარაგი არსებობს, ამიტომ ახალ მოსავლამდე პურის ფასი არ უნდა გაიზარდოს. Წყლის ტარიფის მატება საბოლოო პროდუქტზე ნამდვილად არ აისახება და დღეს შენარჩუნებული იქნება ის ფასები, რომელიც პურზე გვაქვს. Ადგილობრივი წისქვილებიც მუშაობს და ესე იგი აწარმოებენ ფქვილს და ამ დროს იმპორტირებული ფქვილიც არის საქართველოში და რაც აძლევს მეწარმეებს იმის საშუალებას, რომ დღევანდელ ეტაპზე პურის ფასები საერთოდ შენარჩუნებული იქნეს. Რაც შეეხება ახლა მარაგებს, მარაგები ნამდვილად სამთვიანი მარაგები ამ ბოლო დროს სამთვიანი კერა ოთხთვიანი მარაგებიც იყო. Კურიერი 3 საათზე რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. Სისხლის სამართალი და სისხლის სამართლის პოლიტიკის აქტუალური ასპექტები გერმანიაში, საქართველოსა და ევროპაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიული ფაკულტეტის ორგანიზებით საჯარო დისკუსია გაიმართა. შეხვედრაზე ხაზი გაესვა ქართულ-გერმანულ თანამშრომლობას სისხლის სამართლის საკითხებში. ქართულ მხარემ გერმანელ პროფესორებს საპატიო დოქტორის წოდება მიანიჭა. ცეცეუში დღევანდელი ღონისძიება ურთიერთობებისა და პარტნიორობის შესანიშნავი მაგალითია საქართველოსა და გერმანიას შორის. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ თანამშრომლობაზე გერმანულ პროფესორებთან, რომლებმაც მიიღეს საპატიო დოქტორის წოდება, რომელიც დიდი ხანია მონაწილეობს საქართველოსა და გერმანიის სისხლის სამართლის დაახლოებაში. ეს ხანგრძლივი ტრადიცია კანონის სხვა სფეროებში და ახლა ვდგამთ შემდეგ დიდ ნაბიჯს, რადგან საქართველო არის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა. გერმანელი პროფესორები წლებია თანამშრომლობენ მჭიდროდ ქართულ პროფესორებთან სისხლის სამართლის სფეროში, განსაკუთრებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, იურიდიულ ფაკულტეტთან. ისინი არაერთ ქართულ სტუდენტს უწევენ ხელმძღვანელობას და რჩევებს და დარიგებებს გერმანიაში მათი სწავლის დროს. მათ დიდი წვლილი აქვს საბოლოოდ ასევე შეტანილი ქართული სისხლის სამართლის ევროპეიზაციაში. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიურ საბჭოს გადაწყვეტილებით დაიმსახურეს თესეუს საპატიო დოქტორის სტატუსი. Საქართველოს ხელბურთელთა ნაკრები გერმანიაში მიმდინარე ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ასპარეზობს. ნაკრებისთვის 2024 წლის ევროპის ჩემპიონატი ისტორიულია, რადგან კონტინენტის პირველობაზე ქართველი ხელბურთელები პირველად იმყოფებიან. ასპარეზობა სპორტის მინისტრიც დაესწრო. გუნდმა პირველი შეხვედრა ნიდერლანდების ნაკრებთან გამართა და ანგარიშით 29-34 დათმო. აღსანიშნავია, რომ მატჩში საუკეთესო მოთამაშედ გიორგი ცხოვრებაძე დასახელდა, რომელმაც ნიდერლანდების ნაკრებს 9 გოლი გაუტანა. ტიტე კალანდაძის გუნდი H გუფის მომდევნო შეხვედრას 13 იანვარს ევროპის მოქმედ ჩემპიონთა შვედეთთან გამართავს, 15 იანვარს კი ბოსნია-ჰერცეგოვინას დაუპირისპირდება. ქართველი ხელბურთელები ჩვენი ქვეყნის ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე მოხვდნენ დიდი წვრთნისა და შრომის შედეგად, რისთვისაც მე მინდა მათ, ჩვენს ეროვნულ ფედერაციასა და ჩვენს მწვრთნელებს დიდი მადლობა გადაუხადო. მინდა გავამხნევო ჩვენი ეროვნული ნაკრები, იმიტომ რომ წინ კიდევ რამდენიმე მატჩია და ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენს ნაკრებს აქვს და მოთამაშეებს დიდი პოტენციალი და რესურსი და რა თქმა უნდა ფედერაციას და სახელმწიფოც გააგრძელებს მათ მხარდაჭერას. რთული დასაწყისი ჰქონდა თამაშის, არც იყო გასაკვირი, იმიტომ რომ ჩვენი პირველი თამაში იყო საერთოდ ევროპის ჩემპიონატზე, პირველი თამაში იყო ამდენი მაყურებლის წინაშე, ცოტა ემოციებს ავყევით, მაგრამ რაც თავარია მეორე ტაიმში გამოვა, სწორედ მეორე ტაიმი მოვიგეთ ისეთ გუნდთან როგორც ჰოლანდია, ძალიან ვამაყობ ბიჭებით რომ არ დანებდნენ და ბოლომდე იბრძოლეს. ჩვენი მიზანი არის რომ მოუგოთ ბოსნიას.
უპირველესად ულოცავ საქართველოს აკყოფნას. Ძალიან მიხარია, რომ აქ ხედავთ, ვინაიდან დიდი ხანია გუგულ შემატკივრობთ, განსაკუთრებით ახალგაზრდულ კატეგორიაში. Ჩემთვის მართლაც გული სამაჩუყებელია თქვენი ხილვა ხელბურთის ევროპული ფედერაციის ყველაზე მასშტაბურ ღონისძიებაზე. Ჩვენი მიზანია ისტორიაში პირველად გერმანიის სხვადასხვა არენაზე მილიონამდე მაყურებლის შეკრება. Ჩვენ გუში დიუსელდორფში მსოფლიო რეკორდი დავამყარეთ, სადაც ერთ თამაშზე გვყავდა 53600-მდე მაყურებელი და თქვენ ამ მასშტაბური ღონისძიების ნაწილი ხართ. Ლიტვაში მიმდინარე ფიგურული ციგურაობის ევროპის ჩემპიონატზე სპორტულ წყვილებს შორის ქართულმა წყვილმა ვერცხლის მედალი მოიპოვა. ლუკა ბერულავამ და ანასტასია მეტელკინამ გამოსვლა ეფექტურად დაიწყეს. მოკლე პროგრამაში 71.3 ქულა მიიღეს, რაც საუკეთესო მაჩვენებელი აღმოჩნდა და პროგრამა პირველ ადგილზე დაასრულეს. მათ თავისუფალ პროგრამაში მცირე შეცდომა დაუშვეს და სულ 124.94 ქულა მიიღეს.